ქვეყნის მასშტაბით პრეზიდენტის ინიციატივასთან დაკავშირებით ხელმოწერების შეგროვება გრძელდება. კახეთის მხარეში პრეზიდენტის სახელმწიფო რწმუნებული დღეს თელავში მაღაზიებსა და სავაჭრო დაწესებულებებში მივიდა. ზურაბ ჭიებერაშვილმა ობიექტის მეპატრონეებს პრეზიდენტის ინიციატივა გააცნო, რომელიც 2013 წლამდე ყველა საგადასახადო დავალიანების ამინისტიას გულისხმობს. მეწარმეებმა ამ საკითხთან დაკავშირებით საკუთარი პოზიცია ხელმოწერებით დაადასტურეს. ხელმოწერების შეგროვება ნაციონალურმა მოძრაობამ მთელი საქართველოს მასშტაბით დაიწყო. პრეზიდენტი გამოვიდა ინიციატივით, რომელსაც რომ თითოეულ კერძო მეწარმეს და ესეთ მაღაზია იქნება ეს თუ ნებისმიერი სავაჭრო დაწესებულება, საწარმო თუ ასე შემდეგ მეწარმეს და იქ მომუშავე ადამიანს არ ქონდეს შიში, რომ ვთქვათ, თუნდაც მცირე ან საბუღალტრო შეცდომის გამო, ან იმის გამო რომ ქვითარი დროულად არ ამოარტყა, არ წარმოიშვა სისხლის სამართლის პასუხისმგებლობა და ადამიანები არ მოხვდნენ ციხეში, პრეზიდენტს აქვს სურვილი, რომ მოხდეს დეკრიმინალიზაცია ეკონომიკური დანაშაულის, მოხდეს გარკვეული ლიბერალიზაცია და რაც ყველაზე მთავარია, ბოლო წლების განმავლობაში თუ კი რაიმე დანაშაული იყო ეკონომიკური ხასიათის, მოხდეს ამინისტირება გარკვეული მუხლების. მე თუ მას არ ამოვიღებ ჩეკს, ხო, ის იქნება ჩემი გადასახდელი, ხო? და ამ შიში რომ არ ვიმუშაო, მეწარმისთვისაც უკეთესი იქნება, იმიტომ რომ იმას არ იქნება შიში, რომ იმას გადაახდევინებენ ჯარიმას და იმ რაღაც ჯარიმის გადახდა არ მომიწევს მეც, რა თქმა უნდა. და ამიტომ იქნება მისაღებ, რომ მე ვიმუშაებ თავისუფლად და მეწარმისაც გავადვილდება, რომ თავისი საქონლის რეალიზაცია კარგად აწარმოოს და მე ვიყო დასაქმებული და მე ვიმუშაო და ჩემი შრომით ავიღო ჩემი ანაზღაურება.